ასეთი სიახლის შემდეგ უკვე გადავინაცოთ ახლა ეკადეის სულთან, რომელიც ისეთ ადგილას იმყოფება, სადაც ალბათ აი ნებისმიერი ადამიანი ისურვებდა მოხვედრა, სადაც გაგალამაზებენ, გაახალგაზრდავებენ, მოკლედ, არ ვიცი, ამაზე უკეთეს ადგილს ვერ ნახავს ალბათ ადამიანი და სად თუ არა როგორ ემოციურად თქვი, მეგონი მიიწევ ხო გინდა მან მისვლა და აუცილებლად მიიწევენ მესანში, ხო, სადაც ეკა ამ წუთებში, ეკა დილამშვიდობის როგორ ხარ? მოგესალმებით ყველას, ძალიან კარგად ვარ. კარგად იქნები ზუსტად ვიცი. ეჭვიც არ გვეპარება რომ ძალიან კარგად. ტოტალ შარმში ყველა კარგად იქნება. როგორც ვიცით, კი ვართ ტოტალ შარმში, სადაც თანამედროვე ესთეტიკური მედიცინის მიღწევებზე ვსაუბრობთ და დღეს ჩვენი თემაა დერმატოკოსმეტოლოგია, გავაკეთეთ პლასტიკას, პლასტიკურ ქირურგიას და ვსაუბრობთ ისეთ მარტივ თავის მოვლის მეთოდებზე, რომელიც არ მოიცავს მაინც და მაინც პლასტიკურ ჩარევას. იმიტომ რომ არსებობენ ადამიანები, რომლებსაც უნდათ პლასტიკური ქირურგიის გამოყენება, არსებობენ ადამიანები, რომლებსაც უბრალოდ ჭირდებათ თავის მოვლა. და ამ შემთხვევაში ჩვენთან ერთად იმყოფება საოცარი დერმატოკოსმეტოლოგი, ქალბატონი ნინო ნიშნიანიძე, რომელიც აი იმ თემებზე, რომელიც ქალბატონებს აინტერესებს და ალბათ მათ მეუღლეებსაც, რომ მათი ქალბატონები კარგად გამოიყურებოდნენ, უფრო დეტალურად ვისაუბრებთ. ტოტალ შარმში ჩვენი გადამღები ჯგუფისთვის ყოველთვის ღიაა ყველა კაბინეტი და გუშინ ჩვენ დავესწარით საკმაოდ საინტერესო პროცედურას, რომელსაც ქვია პლაზმა მეზო, არსებობს პლაზმა ლიფტინგი, მაგრამ გუშინ გავაკეთეთ პლაზმა მეზო. ეს პლაზმა არის საკმაოდ სასარგებლო ნივთიერება, კი, პროცედურა, რომლის შესახებაც ნინო უფრო კარგად მოგვიყვება. რა თვისებები აქვს პლაზმას ჩვენი ჯანმრთელობისთვის, კანისთვის? ჯერ ერთი ის, რომ პლაზმა არის ჩვენი საკუთარი სისხლისგან მიღებული, ასე ვთქვათ, პროდუქტი. პლაზმაში მთელი რიგი ის ვიტამინები, ის მიკროელემენტებია, რომლებიც აუცილებელია ჩვენი ორგანიზმისთვის, ჩვენი კანისთვის ამ შემთხვევაში. ამიტომაც ვენიდან აღებული სისხლი ფილტრება ცენტრიფუგაში, ხდება მისი ჩამოყალიბება, ასე ვთქვათ, პლაზმად და შემდგომ იმ პლაზმის შეყვანა ხდება სახეზე პაპულების სახით. კონკრეტულად ჩვენ რაც გავაკეთეთ გუშინ რა პროცედურაც, ის მიმართული იყო უფრო იქეთ, რომ იქ იყო აკნოზური გამონაყარი, რომელსაც ძალიან უხდება, ასე ვთქვათ, ეს პროცედურა ძალიან სწრაფად ალაგებს თავის მხრივ პლაზმა შეყვანილი საკუთარ კანში იღებს, ასე ვთქვათ, იმუნურ ფუნქციას და თავისივე ორგანიზმის იმუნური სისტემით ხდება მისივე სახის გამოსწორება. ასე შედეგი როგორია? შედეგი ძალიან კარგია, ძალიან სწრაფად ლაგდება ესეთი გამონაყარი, როცა ხშირად ხდება ანტიბიოტიკოთერაპიით ჩარევა რაღაც, აი მაინც შინაგანიდან დარღვევები გვაქვს ხოლმე. შინაგანი ეს რჩევები, საინტერესოა იმ ადამიანებისთვის, რომლებიც რაღაც იკეთებენ სხვადასხვა ტიპის ნიღბებს, დადიან თუნდაც კოსმეტოლოგებთან და იწმინდავენ სახეს რაღაცა ფიზიკური ჩარევით. არსებობს პროცედურა პლაზმა მეზო, რომელიც უფრო მარტივად, უფრო ჯანსაღი პროცესია, აგვარებს ისეთ პრობლემებს, როგორც არის აკნე, მაგალითად, არის ასაკობრივიც, არის არაასაკობრივიც, თუმცა ყველა ქალბატონს აწუხებს და ეს ჯანსაღია, ამის მთავარი პლუსი მე როგორც მივხვდი. ოდიშით, გარდა აკნესა, ესეთი პლაზმა მეზოთი შედეგი ასევე გვაქვს, აი გამათეთრებელი ეფექტი აქვს, ლაქების სოდნა გაღიავებას იწვევს, კანის სტრუქტურას აუმჯობესებს, ახალი ცილის სინთეზ კოლაგენის, ელასტინის წარმოქმნას უწყობს ხელს. მოკლედ საოცარი რამე ყოფილა პლაზმა მეზო. გუშინ ამ პროცედურას მეც დავესწარი, არის საკმაოდ მარტივი პროცედურა, სილამაზე რომ მსხვერპლს მოითხოვს, ამაზე ორი აზრი არ არსებობს, მაგრამ ეს არის ძალიან მარტივი პროცედურა და თქვენ თვითონ ნახეთ, უბრალოდ გაგაფრთხილებთ, რომ ყველაფერს გაჩვენებთ შეულამაზებლად, მაგრამ ეს პროცესი ნამდვილად არ არის რთულად საყურებელი და შედეგსაც გაჩვენებთ ალბათ უკვე შემდეგ ჩართვებში, როგორი შედეგი მივიღეთ პლაზმა მეზოთი მკურნალობის შემდეგ. მადლობა ეკა. მოგელოდებით შემდეგ ჩართვამდე. ლიკას მოსწრება გაუჩნდა, რომ ლიკასაც უნდა მიიღება პლაზმა, ლისი პლაზმა. ეს არის ზემოთ პლაზმა, რაც ქარვისფერია, რაც გარდაქმნის პლაზმას. სისხლს აკეთებს ზანდით რაღაცას.
სისხლში არსებული ყველა ის ნივთიერებები, ტოქსინები, სხვადასხვა მიკროელემენტები, რაც ორგანიზმისთვის არ არის საჭირო, ილექება, აი რაც გაჩვენე ამაში, და ლექი და ზემოთ რჩება ის სუფთა, რასაც კონკრეტულად ის უნარი შეიძლება, რომ ორგანიზმის აძლევს იმუნური სისტემის ძირითად წყაროს წარმოადგენს. ანუ შენივე სისხლი გამოგიკეთებს და გამოგიყვანს ამ მდგომარეობიდან. შევყავს კონკრეტულად იმ დაზიანებულ ადგილებში, სადაც გაქვს ეს პრობლემა. Процедурис мере одном сицитле гекнеба. Эса система волеш. Аптосис компаниям шевка конкретулат ჩვენი კლინიკისთვის. Титанис немсебия, ასეთ ჩათვლე. Пакетებთ, ასე თქვა, ზედაპირული კანის რეცეპტორების გაღიზიანებას. Рецепторების გაღიზიანებით სისხლის მიმოქცევა კიდევ უფრო უმჯობესდება, ძლიერდება და კვება, ასე თქვა, ძლიერდება. ნამდვილად არ იყო. უბრალოდ ეს ჩხედები იყო ოდნავა ახასიამო, თორე დარჩენი ძალიან ქალბატონებს ძალიან კარგი ხელი აქვს და ამიტომაც ძალიან გაყოფილი ვარ. ნამდვილად ურჩევ, რომ ყველა მოვიძეს და ესეც კარგი პროცედურები ხშირად ჩაიტარონ ხოლმე ქალებმა. ცოტა სიმშრალე ქონდა კანის, ხო არ უნდა სხვადასხვა მაზებს ნიღბეს, რომელმაც არ მიცა შედეგი. ამიტომ ამ ეტაპით უკვე თვითონვე იგრძნობს თავისივე ორგანიზმი და გამდინარე, რომ აი მიიღო კანმა დატენიანება, მიიღო თითქოს სისვლის შეგრძნება, იმიტომ რომ ასაკი ისეთი აქვს, არ არის სასურველი ზედმეტი მაზების წასმა და ზედმეტად ასე ვთქვათ იმ ფორების დახურვა. გამოვაცოცხლეთ ჩვენ კანის რეცეპტორები, რომლებმაც თვითონვე უნდა შეასრულონ ის ფუნქცია, რაც ისედაც 35 წლამდე ჩვენმა კანმა უნდა შეძლო. აი ესეთი მარტივი. აი ესეთი მარტივი პროცედურაა, პლაზმა მეზო და იქიდან გამომდინარე, რომ ტოტალ შარმი არ გვიმალავს არც ერთ საიდუმლოს, რომელიც ადამიანებს ალამაზებს. დღეს კიდევ ერთი პაციენტი გვყავს, რომელიც ღია და დაუფარავად შეიცვლის ტუჩის ფორმას. ყველა ქალბატონის ოცნება ოდნავს ავსე ტუჩები და ჩვენ გვყავს თეონა, რომელსაც ნინო აი რას გაუკეთებს? გაუკეთებთ ფილერს. აი ესე ცნობილი ფილერი. ცნობილი ფილერია, ეს არის პრინცესა ფილერი ქვია, ეს არის შვეიცარული ხაზი. Ну გარდა ამისა გვაქვს ჟენიალის ფილერიც, ორივე ძალიან კარგია. ჟენიალი უბრალოდ არის იტალიური, ну ამ შემთხვევაში ჩვენ გამოვიყენებთ პრინცესას ესა ფილერს. დავიწყოთ ეს პროცედურა და შემდეგ ჩართოში უკვე ვნახავთ შედეგს. ნეკა, შენ არ გინდა პრინცესას ფილერი? მე მინდა რომ პრინცესა ვიყო პირდაპირ ფილერის გარდა. შენ პრინცესა ისედაც ხარ ჩემოები. დიდი მადლობა. მე მგონი ტოტალ შარმი პრინცესადაც გადააქცევს ხო ადამიანებს. ჩაულებრივ მოკვდავს. ახლა პაციენტს ასე თქვა. აქცევს. პაციენტს უსვია სპეციალური გამაყუჩებელი გელი, რომ ცოტათი ტკივილი შევამსუბუქოთ. რა თქმა უნდა, ოდნავ ტკივილი ექნება მაინც ასე თუ ის დავიწყოთ პროცედურა. კი. აი შემდეგ ჩართვაში ვნახათ ეონა მზად არის, ამას სჭირდება გარკვეული შემზადება, ეს არის პატარა ჩხლეტის ტოლფასი პროცედურა და შემდეგ ჩართვაში უკვე განახებთ ფილერის შედეგს. მაგრამ სილამაზისთვის რას არ მოითმენს ეკა ადამიანი, არა? პრინციპში ამდენად მარტივია, რომ როგორც კოსმეტოლოგები ამბობენ, დიდი მოსათმენი აქ არაფერი არ არის. ლიკა ვერ ითმეს, ლიკა, ისეთი აღფრთოვანებულია რომ ვეღარ ითმეს. ჩართულია პროცედურაში. დროებით. კარგი, რამე. კარგი ეკა, მომავალ ჩართვამდე. შეგხვდებით და მომავალ ჩართვამდე, ხო და განახავთ უკვე შედაგს და რეკლამის დროა ჩვენს ეთერში, ხო და ბავშვებისთვის დაიწყება რეკლამის შემდეგ რა. სპანჯბობით მისი მეგობრები. ასე რომ დაგველოდეთ ბავშვებს.